პირველი სტუმარი ფილოსოფოსი ლევან გიგენიშვილია. ფილოლოგი. ამ პარტავანი ხარ? სამურაების ანდაზა 7 ჯერ დაეც და 8 ჯერ ადექიო. ეს როგორ შეიძლება ამის დაანგრევა? ამის შემდეგ უკვე სამყარო ძალიან ნაცრისფერი გახდა. აი თვითონ ამის მიმართ გაჩნდა ეჭვი, გაჩნდა ეს ფილოსოფიური ეჭვი ნიცშესთან. ღირსეულად რო ვიცხოვროთ, არ ჯობია? მე არ დავიწყებ აქ შახსეი ვახსეის თქვენი პოლიტკორექტულობების და რაღაცა ვნებების წინაშე და არ ვიტყვი რომ სწორი ქენით რომ მოხსენ. თქვენ იმპერიული ადამიანი ხართ? მოგეოსებათ მოგწონთ იმპერია? ილიაც იგივე და ვაჟაც კი არ თქვენ ყველაფერი ცუდია რაც აქ არის და განათლებას იღებდნენ ბოლო-ბოლო პეტერბურგში. წიგნებს რო არ კითხულობენ ზოგადად. აი მაგ დონ კიხოტი რო არ აქვს თითქმის არავის საკითხული ხო? აი ეს არის დიდი პრობლემა ჩემს. ყოველ კვირას 23 საათსა და 20 წუთზე აპოლიტიკური ინტერვიუ.